ისი დღე-დღეზე ვიმშობიარებ, გიო 2 დღე უნდა დარჩეს მარტო სახლში, ასე რომ მოდით გადავუხსოთ მაცივარი. ორი ნაბიჯის აპლიკაციიდან გამოვიძახე პროდუქცია და ვნახოთ რა შევუძინე გიოს. მანამდე კი დამიწერეთ, თქვენი აზრით რა დაждდებოდა ეს ყველაფერი. აითვალისწინეთ, რომ აპლიკაციაში ძალიან ბევრი ფასაკლება იყო და ორი ნაბიჯის მაღაზია ყველაზე ბიუჯეტურია. დავიწყოთ. იოგურტები, დასალევი იოგურტი, რძე, ტყემალი, რადგან შემწვარ კარტოფილს შეჭამს დიდი ალბათობით. ლიპტონის 2 ცივი ჩაი, რადგანაც ფასაკლება იყო და რატომაც არა. კვერცხი, ენერგეტიკულები, არაჟანი, აჯიკა, ძალიან უყვარს გიოს, სოსისები, კიდევ ერთი იოგურტი, მაიონეზი, რადგანაც სალათი უნდა გავუკეთო, ბარემ დავუტოვებ. კიდევ 2 ენერგეტიკული, სოსისები ძალიან ბევრი. თანაც ფასაკლება იყო 3-ვეზე და გიოს ძალიან უყვარს სოსისები. საწებელი, შემდეგი ხილი აუცილებლად, ბანანი ბევრი ავიღე, იმიტომ რომ მეც მიყვარს და სანამ წავალ მეც შევჭამ. ვაშლი, მანდარინი, კივი, ფორთოხალი, εν რაოდენობით ხილს ჭამს. პომიდორი, კიტრი, შემდეგი ორი ნაბიჯის აპლიკაცია მიყვარს, იმიტომ რომ ხილი მოდის ყოველთვის ჯანსაღი და არასდროს არ არის ჭიანი ან დამპალი. 2 ცალი პელმენი, შესაწვავი ქაბაბი, ქათმის ნაგეტსები, ქათმის ფილე, ბარემ სალათს დავუტოვებ. კეჩუპი. როგორ გაუხარდება, გიждდება ცხარე წიწაკაზე. ხეკის თევზი, ნებისმიერ დროს შეიწავს. 2 ცალი სანდორას წვენი და ქათამი, იმიტომ რომ გავუკეთო ბარემ წვნიანიც. ახლა ამ ყველაფერს შევალაგებ მაცივარში და ბარემ გაჩვენებთ ჩვენს ახალ მაცივარსაც. მანამდე აუცილებლად დამიწერეთ თქვენი აზრით ეს ყველაფერი რა დაждდებოდა და ძალიან ბევრია თუ არა 2 დღისთვის. ასეთია ჩვენი ცარიელი მაცივარი, ხოლო ასე გამოიყურება უკვე შევსებული. გიოსთვის არის ეს 64, რადგან აქვს ენერგეტიკულები, კვერცხი, ხილი, ბოსტნეული და სოსისები. ასევე დავუტოვებ ქათმის წვნიანსაც, რომელიც ძალიან უყვარს. თქვენ კი არ დაგავიწყდეთ 2 ნაბიჯის აპლიკაციის გამოყენება, რადგან არის საკმაოდ კომფორტული და რაც მთავარია, ყველაზე ბიუჯეტური. როგორი კმაყოფილი ხარ გიო? რა დუბა და შეგიძლია არ მოხვიდე 5 დღე კიდე.